პირადი ექიმი, აი ახლა კონსილიუმის წევრები შევაფასოთ. პირველი პირადი ექიმი გამოვიდა და იძახის, რომ იცი რა, მე არ მინახია რომ ჭამსო. და იცი რა, მე ვარ ვიციო, დაიკეთა თუ არა ყუთის ოპერაცია. ეხლა უყურეთ პირადი ექიმი ქვიავს. ანუ მალავს ფაქტებს. მე აღმოჩნდა რომ თვითონ დაადასტურა რომ გაკეთებული აქვს და მე აღმოჩნდა რომ შვენი ურად მიირთმევს. და ხო მოიწყვა. რა არის ის ახლა პირადი ექიმა რა ჭამს და რა არა ჭამს, არც ეკითხება? მეორე კონსულიუმი საერთოდ არ შეხვედრია პატიმარ დაჯდრია და რაღაც მონაცემების იმაზე გააკეთეს დასკვნა. ანალიზების მიხედვით გაკეთდა დასკვნა. მოსახლეობამ გადაწყვიტა. მე რო ამ ნებისმიერ ადამიანს ანალიზები რო ჩაუტარო შეიძლება გერმანიის კლინიკა არის. სწორედ ამაზე გეკითხებოდით, ანუ როდესაც ამბობთ, რომ ის იღებს ჩვეულებრივ საკვებს, გაქვთ რაიმე ინფორმაცია კონკრეტული ამასთან დაკავშირებით, თუ იმას გულისხმობთ, რაც ყველა მივხილეთ, როდესაც საკვებ დანამატებს მიიღებდა ყოფილი პრეზიდენტი? ხო, საკვები მაგას უნდა არის, ეხლა იძახიან, გამოდიან რაღაც სერიოზული სახეები ძიან და იცი რა, შიმშილობა შეიძლება მიიღო ფაფა და შიმშილობა ჩაიფლება და რაღაცა სისულელეებს გვაყვევენ თავზე. თუმცა კი ახსოვს მსოფლიოს მსგავსი პრეცედენტები, როდესაც მაგალითად 16 წლიანი შიმშილობის პროცესი იყო. პრეცედენტები მე მახსოვს, საქართველოს მახსოვს, რომ შიმშილობდა კაცი და სურათებიც დაიდო Facebook-ში, როგორი შიმშილობდა, მარტო წყალზე იყო და ძვალი და ტყავი იყო დარჩენილი ადამიანი. აი შიმშილობა ეგ არის.